ახლა გავაკეთოთ პრაქტიკა. მოკალათდით თავისუფლად, კომფორტულად, თუ გინდათ დაწექით ან დაჯექით, სულ ერთია, მთავარია კომფორტულად იგრძნოთ თავი. ღრმად ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. დახუჭეთ თვალები. ცნობიერით ჩადით ტერფებში. ღრმად ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. განთავისუფლეთ ტერფები. შემდეგ გადადით წვივებზე. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. გადადით მუხლებზე. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. შემდეგ ბარძაყები. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. სასქესო სისტემა. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. მოდუნდით, მოდუნდით. შემდეგ მუცელი. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. ახლა მკერდი. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. შემდეგ ხელები. მკლავები, თითები. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. ახლა თავი. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. შემდეგ სახე. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. მოდუნდით. მოდუნდით. დაგიმძიმდათ სხეული. სხეული სრულიად მოდუნებულია. თუ სადმე დარჩა დაძაბულობა, უშვებთ. სხეული კარგავს წონას. კარგავს შეგრძნებებს. ჩვენ ვხდებით მსუბუქები. ზევიდან ჩამოდის ოქროსფერი ღვთაებრივი სხივი. მთელ სხეულზე, მთელ სხეულს კვებავს და ავსებს. და ამ სხივით ნელ-ნელა ავდივართ მაღლა, მაღლა, უფრო მაღლა, უფრო მაღალ გაზომილებაში. ღმერთო დაგვლოცე. მე მოვუწოდებ მთელ ზეციურ ოჯახს, მთელ ანგელოზებს, მთავარ ანგელოზებს, ყველასთვის, ვინც აქ არის წარმოდგენილი. გთხოვთ, აიყვანოთ ყველა იმ დონეზე, რომელიც მას სჭირდება, აქ და ახლა. თქვენთან მოდის ანგელოზი, თეთრი ანგელოზი, უზარმაზარი ფრთებით. გეუბნებათ, ჩემო სიყვარულო, რამდენი ხანი გელოდებოდი. ჩვენ ძალიან გვიხარია შენი მოსვლა. ჩვენ გვიყვარხარ მთელი გულით. მობრძანდი, გთხოვ. ხელს გკიდებთ და შედიხართ უზარმაზარ თეთრ სასახლეში. სასახლეში, რომელიც ძალიან მშვენიერია. ზღაპრული. და დღეს მოხდება დიდი საიდუმლო, რომლისთვისაც გამზადებდნენ და მიჰყავდით დიდი ხანი. შეგიძლიათ დაუსვათ შეკითხვა ნებისმიერი, რაც გაინტერესებთ და პასუხი მოვა, როგორც გაცნობიერება, როგორც სურათები. როცა. სუფთა ღვთაებრივი სიყვარული შეავსებს მთელ შენს არსებას, ყოველი უჯრედი სხეულის ვიბრირებს სუფთა ენერგიით, შეიცვლება შენი შეხედულება საგნებზე, შეიცვლება შენი ურთიერთობა ხალხთან. შენ შეიძენ უნარს ნათლად დაინახო ყველაფერი. სიყვარული, ეს არის მთელი სამყაროს არსება და ახლა მე გაგიხსნი შენ ოთხ ჭეშმარიტ სიყვარულს. სიყვარული ჩუმია. სიყვარულს არა აქვს მიზანი. სიყვარული არასდროს ტრაბახობს. სიყვარული სიბრძნეა. და ახლა ჩვენ გამოვდგამთ განზრახვას. მივიღოთ ჯილდო სიყვარულის. მე გამოვდგამ განზრახვას, ვიპოვო ჭეშმარიტება ჩემი არსებობის. თქვენ შეგიძლიათ გაიმეოროთ ჩემთან ერთად. მე გამოვთქვამ განზრახვას, ვიპოვო ჭეშმარიტება ჩემი არსებობის. განვახორციელო შინაგანი ცვლა, ენერგეტიკული ცვლა. მე გამოვთქვამ განზრახვას, მივიღო ცოდნა ბრძნული ცვლილებების შესახებ. მე გამოვთქვამ განზრახვას, მივიღო სიყვარულის კოლოსალური ენერგია. მე მზად ვარ მივიღო ყველა ეს ჯილდო, ეს ჩემი არჩევანია და იყოს ასე. სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. მე გთხოვთ, დამიყენოთ დაცვა ყველა დაბალვიბრაციული ენერგიისგან და არსებისგან. მე გთხოვთ, დამიყენოთ დაცვა ყველა დაბალვიბრაციული ენერგიისგან და არსებისგან. სიყვარულის ძალით მე ვარ ის, ვინც ვარ. მე ვფართოვდები მთელ სამყაროზე და გთხოვთ ყველა მასწავლებელს, ყველა კურატორს, ყველა ჩემს ზეციურ ოჯახს, მე გთხოვთ დამეხმაროთ გზის გავლაში, უჯრედული მეხსიერების გახსნაში. მე გთხოვთ გადმომცეთ ყველა ის საჭირო ცოდნა. გამიხსნათ მე ის, რაც აუცილებელია ვიცოდე ამ სიცოცხლეში. მე გთხოვთ დამიბრძნოთ ძალა, რომელიც დახარჯული იყო სხვა ცხოვრებაში და რომელიც აუცილებელია ჩემთვის ამ ცხოვრებაში. მე გთხოვთ, გამიყვანოთ დაჩქარებულად ცნობიერის ყველა სართულზე, სანამ არ შეუერთდები წყაროს. ღმერთო დაგვლოცე, სიყვარული, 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 წმინდა სული აქ არის. ჩემო საყვარელო ზეციერო ოჯახო, მე გაძლევ ნებას დააჩქაროთ გაღვიძება ყველა ჩემი უჯრედის. ჩემი საყვარელო ზეციერო ოჯახო, გაძლევ ნებას იურთიერთობო ჩემთან, გააღვიძო და გაანათო ყველა უჯრედი, შეავსე მთელი ჩემი სხეული სინათლით და სიყვარულით, აქ და ახლა, ღმერთის სახელით, გაწმინდეთ ყველა ჩემი სხეული, ყველა უჯრედი, ყველანაირი ნეგატიური და დესტრუქციული ენერგიისგან, გაწმინდეთ ყველა დონეზე, ყველა სხეული, ყველა დონეზე. სიყვარულის ძალით, აქ და ახლა. წმენდა, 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 ყველა დონეზე, ყველა რეალობაში, ყველა განზომილებაში, ყველა ველის სტრუქტურაში, ყველა წარსულში და აწმყოში, დასაწყისის დასაწყისიდან გაწმინდეთ ყველა ჩემი სხეული, ყველა უჯრედი სრულ გამჭვირვალობამდე, ყოველი ნეგატივისგან, აქ და ახლა, წმენდა, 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 სინქრონიზაცია ერთიანი სიყვარულის ველთან, ღმერთის ძალით, წმინდა სულის ძალით, სიყვარული, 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 სიყვარულის ძალით გთხოვთ, გაწმინდო მთელი სხეული ყველა ავადმყოფობის პროგრამისგან, ყველა კონტრაქტისგან ავადმყოფობის არსებებთან, რომლებიც იყვნენ ჩემ სხეულში, აქ და ახლა, ღმერთო დაგვლოცე, სულ თავიდან, დასაწყისის დასაწყისიდან გაწმინდე ყველა უჯრედი, ყველა ავადმყოფობის კონტრაქტისგან, სრულიად გამჭვირვალობამდე. სინქრონიზაცია ერთიანი სიყვარულის ველთან. სიყვარული, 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 წმინდა სული აქ არის.. სინქრონიზაცია ერთიანი სიყვარულის ველთან, სინქრონიზაცია უმაღლეს მესთან, სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. დაე იყოს ასე. გაკეთებულია, შესრულებულია, შესრულებულია. ღმერთო დაგმოცე. ვიბრაციები არის მაღალი, ძალიან სუფთა, ღვთაებრივი. სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. ყველა უჯრედი შეავსეთ, ყველა არსება, ყველა ღვთაება, მთელი სამყარო, ყველა ცოცხალი, თავიდან ბოლომდე, დასაწყისის დასაწყისიდან უსასრულობამდე შეავსეთ ღვთაებრივი სიყვარულით, შეავსეთ რამდენადაც საჭიროა ყველას დასაკმაყოფილებლად, დაე მთელი სამყარო იყოს გაფუჩქნული და სურნელოვანი. გაკეთებულია, შესრულებულია, შესრულებულია. სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. და ეს სიყვარული გამრავლდეს მთელ სამყაროში, ყველა ცოცხალში. მადლობას ვუხდი თითოეულს, ყველა მასწავლებელს, მთელს ოჯახს. ყველასთან მიმდინარეობს ინდივიდუალური სამუშაო. ყველასთან ურთიერთობენ იმ ტემპით, რომელიც კომფორტულია თითოეულისთვის. მადლობელი ვარ. გადმოეცით ყოველი აუცილებელი იმ ტემპით, რომელიც ყველაზე კომფორტულია ყველასთვის ინდივიდუალურად. ყველასთან ახლა მიმდინარეობს ურთიერთქმედება ინდივიდუალურად. ყველას გადმოსცემენ ჯილდოს, ატრიბუტებს. მთელი თქვენი ძალა გაიზრდება. დაიწყეთ ურთიერთობა სივრცესთან, დაიწყეთ დაკვირვება ფიქრებზე, მოაწესრიგეთ თქვენს თავში, წარსულში, აწმყოში ყველაფერი და გაბედულად გადახვალთ მშვენიერ მომავალში. მყოფები ყოველთვის აწმყოში. სიყვარული, სიყვარული, სიყვარული. მადლობას გიხდით თითოეულს ამ მშვენიერი მოგზაურობისთვის. მადლობა ანგელოზს, რომელმაც დაგვვარდიშა დღეს ჩვენ. გადაუხადეთ მას მადლობა. ეს ენერგიები კიდევ იქნება თქვენთან ორი-სამი დღე. შეგავსებთ. გაიხსენეთ და გააფართოვეთ. მადლობა გადაუხადეთ. ახლა ნელ-ნელა დავბრუნდეთ. შეგრძენით ფიზიკური სხეული. ერთდროულად თეთრ სასახლეშიც ხართ და ფიზიკურ სხეულშიც. როგორც წარმოიდგინეთ, ისე არის. თუ გინდათ რომ იწვეთ კიდევ, ცოტა ხანი იწექით. დღეს ვასრულებ. მადლობელი ვარ თქვენი არჩეული გზისთვის. ეს უდიდესი სიხარულია მთელი სამყაროსთვის. მიყვარხართ, მიყვარხართ, მიყვარხართ..